კაი ბატონო, ცოტა დავწყნარდეთ და ჩვენს დეოკუპაციას დავუბრუნდეთ. ძალიან მიჭვიტინებს მზე და თუ შეიძლება ასე ვიქნები, ხუთს არ მოვიხდი. ბერეტათან. ესე იგი, ჩემს დეოკუპაციის 4 პუნქტიან გეგმას მგონი უნდა დავამატო მეხუთე. და ეს მეხუთე უნდა იყოს რეპარაციები რუსეთისგან. ხო და აქ ჯერ არა ვარ ჩამოყალიბებული ბოლომდე და მინდა რომ ერთად ვიმსჯელოთ. თუ ამ მსჯელობაში შემოვნენ საერთაშორისო იურისტები, ძალიან კარგი იქნება. ჩვენ რამოდენიმე საქმე გვაქვს სტრასბურგში მოგებული რუსეთისთვის, მაგრამ რუსეთს არასდროს არაფერი თანხა, რაც დაეკისრა არა უნაზღაურებია, რა თქმა უნდა საქართველოსთვის და თავისი სურვილით და თავისი ნებით ამას არ გააკეთებს არასდროს. საერთაშორისო ორგანიზაციებს და საერთაშორისო სამართალს შეუძლია რომ ისეთი რაღაცა გააკეთოს, რასაც თითქოს უკრაინისთვის აკეთებენ, მაგრამ ჯერ ბოლომდე იმასაც ვერ აკეთებენ, რუსეთს რო გაუყინეს მისი თანხები და მან დღემდე რო ბჭობენ, გადაურიცხონ თუ არა უკრაინას მთლიანად. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, გადასარიცხია, ოღონდ ჯერ ურიცხავენ მხოლოდ იმ თანხის პროცენტებს, თან ბოლომდე არა. პროცენტების ნაწილს. ჩვენ დეოკუპაციას რო დავასრულებთ, ან შეიძლება მანამდე ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ქვეყნის სტატუსი და რა, ანუ თუ შევძლებთ რომ ჩავატაროთ ისეთი პოლიტიკა, რომ აი ამ თანხის ნაწილში რაღაცნაირად ჩვენს გაგვითვალისწინონ, კარგი იქნება. ნუ ჯერ ხო დასათვლელია ოკუპაციის დროს, ანუ არა 2008 წელი, 93 წლიდან დასათვლელია 92-დან 13-მდე უკვე აფხაზეთში რო დაიწყო ომი იქიდან თუ 91-დან, როდესაც გადატრიალება მოუწყო ჩვენს დემოკრატიული წესით არჩეულ პრეზიდენტს, კანონიერ პრეზიდენტს რუსეთმა. ესეც ჩვენი გადასაწყვეტია. მე მაგალითად ვთვლი, რომ ომი 91-ში დაიწყო და არა 12-ში. ამას ყველაფერს დალაგება უნდა, პოლიტიკის ჩამოყალიბება უნდა, პოლიტიკური გადაწყვეტილების ჩამოყალიბება უნდა, მერე დათვლა უნდა ეკონომიკურად, 2008 წელი უნდა დავამატოთ და მერე ამ თანხას, ანუ რო დავანახებთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს ევროპაში და ამერიკაში, თუ ჩაგვსვამენ იმ თანხებში რამენაირად, რომელიც უკვე დაბლოკილი აქვთ რუსეთის, ოკეი. თუ არა, მოსაფიქრებელია, რაში უნდა ჩაგვსვან და როგორ უნდა ჩაგვსვან. უკრაინას მაგალითად აქვს ასეთი გეგმა სამომავლოდ, რომ როდესაც უკვე აღდგება ურთიერთობა დასავლური სამყაროსი რუსეთთან უკრაინის გამარჯვების მერე და ისევ დაიწყებენ გაზის ან ნავთობის ან რამე ნებისმიერ ყიდვა-გაყიდვის პროცესებს, აი იქიდან დაიქვითოს მერე, რომ რასაც რუსეთს უხდიან, ის მთლიანად არ გადაუხადონ რუსეთს და 40%, 60% ან ნუ რაღაცა პროცენტი ავტომატურად ერიცხებოდეს იქიდან უკრაინას, სანამ არ დაიფარება მთლიანად უკრაინისთვის მიყენებული ზიანი. აი ამაში სამომავლოდ შეიძლება რომ ჩააჯდეს საქართველო. ასევე ყველაზე მარტივი და მე ძალიან მინდა, აუცილებლად მინდა ეს რომ მოხდეს, როდესაც აქ დაიწყეს რუსებმა ჩამოსვლა და ჩვენი გამოსირებული სამშენებლო კომპანიები მათთვის რუსულად აკეთებდნენ მარკეტინგულ კამპანიებს და Facebook-ებზე უცებ გააჩაღეს რუსულენოვანი გვერდები. ამ გვერდებზე მე ვწერდი უკაცრავად შეფასებებს, რევიუებს, სადაც ვწერდი ასეთ ფრაზას, რომ
საქართველოს დეოკუპაციის შემდეგ ყველა რუსის ქონება, რაც საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს, არა მარტო უძრავი, არამედ ბიზნესიც იქნება ექსპოპრიებული. ანუ იქნება ამოღებული რუსეთის მოსახლეობისგან და გადაცემული ოკუპაციით დაზარალებულ საქართველოს მოსახლეობაზე. ეს რა თქმა უნდა ძალიან პატარა თანხა, რაღაც რაოდენობის უძრავი ქონებები და რაღაც რაოდენობის ბიზნესები კი აქვთ, მაგრამ მილიარდზე თუ ავიდა ეს თანხა კარგი იქნება. არა მგონია რომ მილიარდს, 2 მილიარდს დიდად გადააჭარბოს. ეს ცოტა. ჩემი ვარაუდით აი ეს თანხა, მინიმუმის თანხა, რაც დათვლილი გვაქვს, მე რომ ვამბობ რამოდენიმე წინა იმებში ვიდეოებში, რომ დათვლილია რამდენი დაგვჭირდება საქართველოს დეოკუპაციისთვის და რომ ეს თანხა დღეს 10 მილიარდს წარმოადგენს, აი ეს თანხა, რასაც ჩვენ დავხარჯავთ ასევე დეოკუპაციაში, გარდა იმისა, რომ ზარალი მოგვაყენეს, ესეც რუსეთმა უნდა გადაიხადოს. რუსეთმა უნდა გადაუხადოს საქართველოს თანხა, რაც საქართველოს დაუჯდება რუსეთისგან დეოკუპაცია. და აი ეს რუსეთისგან დეოკუპაცია მაინც რო გადაფაროს აქ არსებულ რუსულმა ქონებამ და ბიზნესებმა, ესეც ძალიან მაგარი რაღაცა იქნება თუ გადაფარავს. ნახოთ. მოკლედ ეკონომისტები ჭირდება დათვლას და იურისტები ჭირდება საერთაშორისო სამართლის კუთხით რომ ვილაპარაკოთ და ვიმსჯელოთ ამაზე. და მე თქვენ რამდენჯერაც მოგიწვიეთ მსჯელობაში, რომ კომენტარებში უბრალოდ რაღაც შტერობები არ დაწეროთ და რეალური აზრები გამოთქვათ და რაღაცა, ანუ საგნობრივი კამათი გავმართოთ, არასდროს არ შემოხვედით კამათში. ან წერთ ისეთ ცირობებს, რომ უბრალოდ წასაშლელია ხოლმე და არც იკითხება. და რეპარაციების თემა იმედია დაგაინტერესებთ იმდენად, რომ ახლა მაინც შემოხვიდეთ განხილვის პროცესში. მომავალ შეხვედრამდე საქართველო იქნება დეოკუპირებული და რუსეთი ამაში თანხას გადაიხდის.